ისე ფეხბურთი რა ქვია და მასა გოგობერიძის ციგნი ბურთი 900 იქით. იცი რა ძალიან სწორი და კარგია რომ ამ ციგნის ავტორი არის მასა გოგობერიძე, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი რომელიც 40-იანი წლებში ომი არ იყო დამთა. იმ დროიდან 1961 წლამდე ყველა ამ თბილისის დინამოს საერთაშორისო თამაშის მოი არა მარტო თბილისის დინამოს საბჭოთა კავშირში იყო პრაქტიკა რომ გუნდი რომ უცხოეთში მიდიოდა ვიღაცებით აძლიერებდნენ და ესეთებშიც არის ნამყოფი ცდკასთან და ვიღაცებთან ერთად განსაკუთრებით როცა ახალგაზრდა იყო უფრო მაშინ ფეხბურთი ცოტა სხვანაირი იყო აი ეს არის რეპლიკა ბურთის რომელთაც 40-50 წლებში თამაშობდა რეპლიკა იმიტომ რომ საერთაშორისო თბილისშია გაკეთებული დინამოს სტადიონს აი აქ უნდა იყოს ნამდვილი ზონარი. ამას ჰქვია კამერა აბალოჩკა. სინამდვილეში. შიგნით არის კამერა, რომელიც შეიძლება პირითაც გაბერო, არ შეიძლება საჯმაც გაბეროს. ეს კარგად უნდა მოუკრა მე ამას თავი ჩაკეცო აი ამ ნაკერში და ეს ნაკერი ზონარით უნდა შეკრა გაბანტო და ზონარიც უნდა იყოს შიგნით დამალული. ანუ ბურთს სამ მხარეს ამ ადგილს ნიპელი ქვია, როგორც მე მახსოვს რა. და ნიპელზე კიდე ცალკე დარტყმა არის, სადღაც წავიკითხე ესეთ ინგლისური ის არის, როგორ უნდა დარტყმა, მოკლე დარტყმა. რაღაც ესე ქვია, აი სტრაფად რომ მიდის ბურთი. გაჩერებულ მკვდარ ბურთზე როგორც იცი. ანუ ნიპელი ზემოთ უნდა იყოს და აქ უნდა დაუმიზნო, აქ სიმძიმეა, მაშინ ესეთი ბურთებია რა. საერთოდ. ეგეთი გავრცელებული ანეკდოტი კი არა, ისტორია არის, რა ქვია, საერთაშორისო ფეხბურთის, რომ სტენ მორტენსენი იყო ესეთ ინგლისელი ფეხბურთელი ცენტრ ფორვარდი და ეხა მაშინ ითვლებოდა ინგლისელები რომ თავით და ეს დიდხანს გაგზა 50 წელი ყველაზე კარგად თავით და მე ყველა მისწავლა ეს თავით ხო და ესეთი მაღალი ფორვარდები ყავდათ ინგლისში მეკარეზე დაჯახება შეიძლება მაგრამ თავით რომ დაარტყა ხო ფრთიდან უნდა ჩამოაწოდონ და შენ თავი უნდა დაარტყა ამას რა ეს მორტენსენი ამბობდა რომ სტენლი მეტიუზი არ იყო ნამდვილი ჯენტლმენი რო გარბის მარჯვნიდან რო კიდებს ამ ბურთს რომ მიხვევს ანუ ამარო თავი უნდა დაარტყას ჩაწოდ. არასდროს ეს შუბლში არ მხვდებაო. ეს ძალიან მწარე იყო სხვათაში. ყოველთვის სხვა მხრით ეს ინგლისური იუმორია ასე რომ თქვა. ეხა სტერლიმ რა იცოდა ეს ბურთი როგორ მივიდოდა იქ. კარგი რა ქვიან ფრთის მოთამაში ამასაც დაითვლიდაო, რა ასე რომ ვთქვათ რა. რა ქვია, არასდროს აი ამ შესაკრავით მე თავი არ დამირტყავს, ეს არ როცა ეგ თამაშობდა. ამიტომ აი ფეხბურთის თულია რა. რაღაც ამბავში მითუმეტეს აი ბუნებრივი პირობების დღეს რა უნდა მოხდეს, ხა ძალიან შეიძლება ხდება რომ თამაში გაუქმდეს ბუნებრივი პირობების გამო, ხო? მაშინ საკმაოდ ხშირი იყო, იმიტომ რომ არ იყო ეგეთი ისა. ეს რეპლიკა ბარემ გეტყვით, აი რეპლიკა ეს არის 40-50 წლების თბილისის დინამოს აღდგენილი ფორმა, რა ქვია, ესეც დინამოს სტადიონზე იკერებოდა და მადლობა იმ ხალხს. ნუ ასეთი ეცოთ, აი გარდამტეხ სტალინი ჯერ ცოცხალი იყო. ძალიან ცოცხალი. ეს დიდად აწერია დ, იმიტომ რომ მაშინ ტელევიზორი არ არის. და შორიდან რა ჩანდეს. ძველ დინამო სამი იარუსი ჰქონდა, რაღაც. კი არისო დღევანდელზე დიდი იმით რა ქვია, რა თქმა უნდა, მაგრამ ისიც 30-იან წლებში აშენდა, ხო? რა ქვია, აი ეს ამ ტიპის მაისურებია ცოტა ასეთი წარწერით. ნომრები არისო ჯერ, რა ქვია. ამიტომ აი დღეს რა რეგბიში ნომრებით რო ვიცით პოზიციები მოთამაშეების. ფეხბურთში ნომრებიც არისო და პოზიციებით ვიცოდით. აი ხა დღეს რო არაფერს ამბობს ლევი ინსაიდი და ესეთი რაღაცები, ბეკი არის გადასარევი ციგნი ქართული ტერმინოლოგია ფეხბურთის პირველი. ეგერად საჯაროში შეიძლება იმის ნახვა. ძალიან საინტერესო სახალისო ციგნია, იქიდან ბევრი რამ არიხმარება და დღეს შეიძლება იუმორისის გახდეს, მაგრამ მთავარი რაღაცები კუთხურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრი რამ დარჩენილია იქიდან. ანუ ჩვენ სარეპორტაჟო და სალაპარაკო იმაშთან ძველი ფეხბურთელები ამბობდნენ კორნერი. ნუ 60-იან წლებში კუთხურზე ამბობდნენ კორნერი. აუტი დარჩა. ჩვენ ამბობთ გვერდითი ხაზიდან შემოიტანა ბურთი. დღემდე არ ვიცით პატკატი როგორ არის ქართულად, მაგალითად ინგლისურად არის tackle, პატკატი ფეხებში რო უვარდები, ხო? მოცნა უნდა ეს რომ ბურთი აართვა, რა. ეს არ არის ქართულად, ვარდნა ქვია თუ რააც მოგონილი ასეთი ისინი. და ეს ტერმინოლოგია რაღაც ბევრი ენების შენარევია, რა ქვია, რა.
Veri tartkmen bis samba vitsvana irat iqo rakve. Dges uqe ragats vezakhit ribona da artqa, es da artqa vitsit. Ai megaro gadaxte ambobes seivi, ai go ageba igi. Risits ar gak is sheleba ikhmaro, mara risits gak is rato tanamsaji linesment rato una shetsvalo gaugebaria. Es to tanamsaji kai situa, kho. Ana ikha saertot is qvelamsaji tanabaria da ragatsa sva. Sva demokratia ma gambavs, mara qolos shemtkhovashi eseti is ar. Davitsqebuli dartqmebia svechka magalitad. Svechka ase ro kideben bur tsan magla, ikha aravin amasar daelodeba da aravin artkhams amas ro ai magla agde da ik amave. Tatski udari ese ari kuslit tavis akenan danielebis mogonilia da aseti ram amas tskhovda es. Zabčota perburtia, ies roca basa, ma uchteva tbilis, omia da zabčota perburtia. Tbilis ez dinamo, amsa tskai istoria, komam del, calian kargim, nu, tazis pinaus și calian, am obi meori adigi, nu, mokre tbilis ez dinamo, ies ai manas. Ce, una kajerko, et zabčota perburt schoana iri iko, meri kide schoana iri gahta. Osia tzlep schoana iri iko, ozda tez schoana iri, mere omi iko, ormozda tianem și gagzel, dar agat sau pro politicuri, agat neem și gahta, imtor, sahem ce po utspat da interes ta. Tama și tzombile, stalin a interesat, dar arumar da pe nana conda. Ioan el tzcod amaze beuri, asem tucat istoriul anecdote, țar se poșu, agat sa, e tzat zita în moedanze, e cosacione, beuri tama și agat sa. Sabcu ta kashu sqalda nakrebi 20-ani tslebidan. Pegmurts nakrebi, nu ratkma unda es ar gama ariqo shemdegi vdit tro mteli am respublikebidan izakhebden sauketeso pegmurtebs da egeti is ariqo, mara sabcu ta kavshiri ar tsnobda im tavitve ase rotkvat profesiul sports, anu sports romashis puls igeben nakre. Sabcuta Peghburti iqo komunisturi internacionali sportuli misqizi akveve saertashorizo koromis misive shekmneli iqo imis tsevri da tu ai sabcuta rakvis uzo modernobis tamashebia 20-an tslebshi chatarebuli ogond ai mushata gundebtan anu moqvarul cheulebrivi adamai samoqvarul Peghburti ars dghesats arsebobs rakve gari patara gundebi satsa gatsi dghe mushaobs da sagamos modis es cheulebrivi is ari rakve da ase iqo is 20-an tslebshi და ამ უშებს ხდებოდნენ და ესე და არ ხდებოდნენ არაფერი თამ კაპიტალისტურ ქვეყნებს ხო და თავი პარტნიორი მე გახდა 30-იან წლებში თურქეთი. თურქეთი იყო ეს რა ქვია საბჭოთა კავშირი. თო საბჭოთა კავშირი არ იყო ფიფას წევრი, როგორც ბურჟუაზიული დასავლეთის ეს წევრი რა, რა ქვია. ხო და თან იქ ეს პროფესიონალები და ითვლებოდა რომ რაღაცა ეს ავსტრია ეს რა ფაშისტური იტალია ორჯერ მსოფლიო ჩემპიონი რას ლაპარაკობს ეს როგორ შეიძლება ფეხბურთს რა ვეთამაშოთ ნორვეგიელ დოკერებს თქვათ თუ სადმე ვნახავთ გერმანელ მეებს რურის ოლქის მუშათა რაღაცა სამქროს გუნდს და ეს ასეთ ის იყო სხვა მაგრამ მოხდა ეგეთი გარდამტეხი რა ანუ პირველად ეს ფეხბურთი იყო როგორ გითხრათ კინო და ფეხბურთი რა ორი სანახაობა იყო ოფიციალურად ასე რომ თქვა და აღიარებული სახელმწიფოს მიერ საბჭოთა ორივეზე გიჟდებოდა საბჭოთა ხალხი ხო მე იყო ომი ესპანეთში ბასკები იყვნენ რა თქმა უნდა რესპუბლიკელების ხალხს და ჩამოვიდა ბასკონის ნაკრები ლანგარა ლარინ დიდი ფეხბურთელები იყვნენ რამდენი ლანგარა ლარინ ალონსო გოროსტისა სილაურენ აი სერიოზული ამბავი, ანუ ის ტოლვილი გუნდი, მაგარი გუნდი, 37 წელია გაქანებული, ნუ უბედურება და ეს გუნდი აქ არის ჯერ ჩრდილოეთში იყო, რა ქვია, უგებდა ყველას. მე ლენინ ვისაც შეხვდნენ ყველა მოსკოვის გუნდებს, რა ქვია, იმას ამა ლენინგრადთან ნიჩი აითამაშეს, მე კიდე მოსკოვის ნაკრებს მოუგეს და სპარტაკმა მოუგო. სხვათა შორის ბოროტინემ ამბობენ, ბოროტინემ დაათურეს. ბოლოსო ვეღარაფერი მოუხერხეს დაათურეს. მე წამოვიდნენ სამხრეთში კიევში, მოიგეს, წამოვიდნენ თბილისში. დიდი ამბავი. ასეთი ამბავი 30-იან წლებში მეორე არ ყო ახალი სტადიონი. ლავრენტი პავლეს ტიბერიას აშენებული მის სახელობით. თბილისელებს დღესაც ახსნობ ბასკ ფეხბურთელებთან შეხვედრა. ორი თამაში ითამაშეს ჩვენთან, პირველი შეხვდნენ თბილისის დინამოს. მოუგეს 2-0.
მეორეში შეხვდნენ თბილისის დინამოს, უნდა ერქვა საქართველოს ნაკრები. ორი კაცი შეიცვალა თავდასხმაში, ანუ იგივე თბილისის დინამო იყო, უნდა საქართველოს ნაკრები. ის ამით ერთი მოგვიგეს. შეხვედრი ვარ ოდესღაც ადამიანს, რომელიც ამ თამაშზე ყოფილა, რა ქვია. ოდესღაც შეხვედრი ვარ და დიდი, ანუ აჟიოტაჟის და რაღაცა სიყვარულის ხე, ისეთ რამე იყო, რომ არ ვიცი რა უნდა მოხდეს ეგეთ. ვერ ხვდები. აი საქართველოს ნაკრები სოფლიო ჩემპიონატზე გაიაროს ისინი და მივიდეს ნახე კაი ფინალს, ნახევარ ფინალში მივიდეს ფეხბურთში. აი ესეთი ამბავი იყო დაახლოებით და ორივე წავალეთ. ფეხბურთს ძალიან მნიშვნელოვანია სტატისტიკა და ისტორიული სიზუსტე. არცეთის და არც მეორესის არა ვარ სპეციალისტი, მაგრამ ვიცნობდი და ვიცნობ ამის დიდ სპეციალისტებს, რა ქვია, ხო და მომისმენიან ხო. ეგ ძალიან საინტერესო, ეს სტატისტიკის გარეშე და ისტორიის გარეშე ფეხბურთზე ლაპარაკი ძალიან ძნელია, იმიტომ რომ მაშინ არ არის ეს ასეთი ვიზუალური მხარე მისი, არის აი როგორც თეატრია ისეთია, იმიტომ ასე რომ ამბობ ხელოვნება, ეს არის ერთხელ ხდება რაღაცა, მიხვდით და გვირაში ერთხელ როგორც თეატრი და უბედუ თან ეს არის სახალხო, ხა სტადიონები ბიზანტიიდან რომ დაიწყოთ, სტადიონი არის დემოკრატიის ადგილი, ეს ერთადერთი ადგილსაც შეიგინები ბოლო ყველაფერს თავიდან და არ დაგიჭერენ, ხო არ ვერ დაგიჭერენ რაღაცა, ძალიან თავისებური ადგილი. მით უმეტეს რომ საბჭოთა კავშირი გადაწყდა ეს დიდი სტადიონები მშენებლობა და ანუ ფეხბურთი და საკავშირო ეს ძნელია, მატარებლები თვითფრინავები, ანუ ომამდე ეს არ არის პატარა ამბავი, ხა. მაგრამ საბჭოთა კავშირს აქვს სპეციფიკა. გუნდები სხვანაირად იქმნება, ვიდრე ვთქვათ დასავლეთში და თავისუფალ სამყაროში. იქ შეიძლება უბნის გუნდები, იქ როგორც წესი ეს უბნების და ქალაქების გუნდები. საბჭოთა კავშირს არის უწყებების გუნდები. იმიტომ რომ ჩვენი ფეხბურთი ხო სამოყვარულოა, რა? ჩვენ ახლა რაღაც უწყების ბიჭებმა მოიცალეს და ითამაშა ეს ფორმა აქვს. და როგორც კი იწება რეგულარული ჩემპიონატი, ირკვევა ეს ფორმა არა აქვს, ეს სამსახურში დედათ ვერსად ვერივლი. ეს სერიოზული საქმეა რა. ჩვენ მარტო იღლები და მაშინ ვარჯიშის სხვანაირად იყო და ეს, მაგრამ მაინც დინამო ეს არის ენგავედე. ნუ 20-იან წლებიდან იქნება სპორტული საზოგადოებები იქნება და ყველა სპორტის განხრა აქვს. ერთ-ერთი ფეხბურთი წამოვიდა წინ. ახლა შეიძლება ნიჩბოსნობის გუნდი წავს იმ დინამოს, მაგრამ ის არ ვიცით ჩვენ, იმიტომ ეს არ არის ჩვენ სანახაობა. ხო სიტყვაზე ვარ. კალათბურთი, ყველა სპორტი თანდათან ემატება. დინამო ეს არის, რა ქვია, ჩეკას გუნდია რა, სხვანაირად რომ უშიშროება. ასე რომ ვთქვა. ამან ძიმე ამბავი აქვს ამას საქართველოში. ლოკომოტივი რკინიგზის გუნდია. მთელი საბჭოთა კავშირის რკინიგზის სპორტულ კლუბებში ყველა არის ლოკომოტივი. ტორპედო არის ავტოქარხნის გუნდი ზილ. იმისი და თუკი ავტო აი ქუთაისი მე თქვია ტორპედო რომ ავტოქარხანა გააკეთეს. ასია უცხებრივად. საბჭოთა კავშირის ყველაზე თავისუფალი გუნდი ფეხბურთში ასე ითვლებოდა. რუსეთში ხა ჩვენი ყავდა და რა თქმათ რა გვაინტერესებს. სპარტაკი. ყველა გულშემატკივრობს უცხებრივად. ჩეკისტები დინამოს და რა თქმა უნდა ცდკ, ცდსა, ცსკა ბოლოს. ეს არის ჯარის გუნდი. ანუ მთელ საბჭოთა კავშირის სპორტული სამხედრო კლუბები ც, იმიტომ რომ ც ცენტრალური მოსკოვი და დანარჩენი სკა. სპორტული კვა თქვა როსტოვში, კიევში, ოდესაში, თბილისში. მაგრამ ეს გუნდები ასე სხვადასხვა დონეს და იმის ხო, მაგრამ აი სპარტაკი გამოვიდა ესეთ. სპარტაკი არის, რა ქვია, ნუ ეს გუნდის ისტორია ძალკი არო, ეს კრასნაია პრესნია და პიშჩევიკი და ეს არის როგორ გითხრათ, კოოპერაციის, სამრეწველო კოოპერაციის საზოგადოების გუნდი. სამრეწველო კოოპერაციის ეს არის არტელები, კოოპერაციის დაშვებული იყო საბჭოთა. ანუ როგორი გუნდია, ისეთ თავისუფალია, უცხება ყველაზე დემოკრატიული და ნაკრებ პარტიული, ასე რომ ვთქვა. ამიტომ იყო რომ აი რუსეთში, მოსკოვში მაგალითად, ხო, მთელი მსახიობები, ბოჰემა, ის სპარტაკის გულშემატკივრები, ის თავისუფალი გუნდია. დინამოს ბალეში ხო აკალაჩიკები, ხო? ასე ეს იქ ასია და ეს თავისებურება. ჩვენ სულ გვიკვირდა ყველაზე მეტი გულშემატკივრებს სპარტაკს რატო ყავს, ხო? თქვათ რომ ამბობდნენ რუსი უბრალო ხალხი გულშემატკივრებს, რომელიც არც ერთ ამ უწყებას ან არ უყვარს, ან არ ცნობს, ან მისი წევრი არ არის. თბილისის დინამო საქართველოს შესახომია, ხო? ნუ ეს 20-25 წლიდან ხდება ეს დინამოების ფორმირება, მაგრამ ნუ
statisticoși, istoricoși, mă ucătiți. Tbilisi sva gundebi qavs uamravi. Ai, ეს არის საინტერესო, რა ქვია. Მე ვარ, მე ვიქნებოდი ალბათ მაშინ ზის გულშემატკივარი. ზი, ეს არის ზაკავკასკი ინდუსტრიალური ინსტიტუტი. ეს არის, რასაც ჩვენ ეძახით გპ-ის და დღეს ტექნიკურ ეს ის იმის წინამორბედი. ეს ჯერ იყო ფაკულტეტი თბილისის უნივერსიტეტში გამოყვეს ტექნიკური და მერე მთელი ინდუსტრიული ინსტიტუტი. ბორის პაიჭაძე მაქედან გადაიყვანეს დინამოში და ბევრი სხვაც კარგი ფეხბურთელი. მეორე გუნდი იყო ტსპო თბილისის. ასევე მაგ ესე ორივე ჯობდნენ დინამოს რაღაცა დროს, მაგრამ მე ნუ აღარ შეკაადა და ერთგვარად დაიბომბა ეს გუნდი. კარგა ხანს არსებობდა. ტსპო ეს არის თბილისის არტიფლის სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოების საზოგადოება. ეს ისეთივე თავისუფალი გუნდია როგორც სპარტაკი. ეს თავისუფალი გუნდებია ზი და ეს რა არის სპარტაკზე რა თქვი ესა. სხვა გუნდებიც არის მე. აი ეს არის ცუდი რო ცენტრალიზაცია. როცა იქ ასარჩევი და საბჭოთა კავშირის ჩემპიონატზე ორი წელი ორგანიზება რომ მინდოდა რა თქმა უნდა დინამო აირჩა და დინამომ დაიწყო ამათი მისრუტო ჩეკა რა. ესე იგი ბერია არის ჩეკას მდივანი. და ენკავედ რომელიც მისი აი რა რა გითხრათ. იქ არის გამოძილი სიკარი, იმის უფროსიც იყო და ასე შე თვითონ ბერიაზე წვამობენ, დამაშავდა ინსაიდი იყო. ჩიჩესტი ახალგაზრდა იყო და ეს ფეხბურთი და ეს სპორტის მასობრიობა 20-იანი წლების არის და მისი ახალგაზრდობის ამბავია, ასე რომ ვთქვათ, რა თუ არა. ახლა იმათ რა თქმა უნდა სხვა უბრალოდ რა გეორაღელა ჟურს და ბუდუმდივანს და ბუდუმდივნის ვაჟი სხვათაშორის ძალიან კარგი ჩოგბურთელი იყო დახურეთ ეს თავის ძმებთან და მამას და ერთად არა ასე ნაწილ-ნაწილ ხურებდნენ აი მაგ დროს როცა აქ ბასკები ის ეგ სხვა ამბავია ახლა ეს თბილისის დინამოს ფეხბურთელები ხო რო და ჩემპიონატი და ეს დაიწყო რატოა ცუდი როლი მუშაობდნენ იქა გასულ ენკავედეში მუშაობდნენ ყველა არა ნუ ესე იგი უდაბლესი ჩინიდან ეფრეიტორი რო ავიღოთ კაპიტნა ენკავედეს მასში სხვანაირი ჩინები აქვს ანუ ჯარისას არ გავს სტარში მაიორი მაგალითად უდრის გენერალს რა კაპიტანი აი ეს აი პალკოვნიკის დონე არის ენკავედეს კაპიტანი რა ასეთი ხო და აქედან ზოგიერთებს ის როგორ არის დღე იქ ხარ და სალამოს თამაში ასეთი ან პირიქით ღამე ხო იქ ხო საცემია ეს ამას კი არ უყოლას 3-4-ია სულ ვინც აი ესე მოუწია მუშაობა და ყარებს აღარ ვიტყვი არ ეგეთი მიშა ასლამაზოვის ისტორია მაგრამ მიშა ასლამაზოვი ხო ძალიან ცნობილი ფეხბურთელი თბილისის დინამოსი რა ოპერაში დაიჭირეს სხდომა იყო დიდი ენკავედეს ნიკებს და იქვე დაიჭირეს როგორც ამბობენ რომ ავალებდნენ ამ ბიჭებზე ხა გუნდი რა ბიჭებზე რაღაცები კვლევას და წერას და იმას და ამას ნერვიულობდა როგორც ჩანს წესიერი კაცი იყო იქ წაიყვანეს ყავდა და შიდა ციხეშია მენკავედაში შიგნით გადამოხდა აი სამინკოვი რომ მოგდა აი იქიდან გადამოხდა ფანჯრიდან და თან ესე მოიყალა იქავე ხო ეს ცნობილი ამბავია მიშა ასლამაზოვი ყველა მუშაო როგორ გიხ ბორია პაიჭაძეს мама ყავდა და დაჭერილი და მოკვდა იქ ციხეში და ეს ბერია მოვიდო და ამანთან საჩოქრება ბიჭებო რა მე რომ თქმის ის არისო მე კაცი რომ მოკვდა რომ გაიგო მე რა უთხრა რომ როგორ არ მითხარი შენო როგორ სამ мамаშა ასეთი ისტორიებია რა სულ და ეხა ზოგი ოფიცერია თბილისის დინამოს პირველი მწვრთნელი ასე რომ ვთქვა დაფიქსირებული როგორ ეხა მთელი 20-იანი წლები მაგრამ აი ეს 30-იანი წლები ლიმბეკამდე იყო ჭიჭიკო ბაჩულია რომელიც იყო მერე აფხაზეთის შესაკომი დღემდე იძახიან აფხაზეთ ბაჩულიამ გაგწვითავ მთელი რეპრესიები და ის რო იყო რა ქვია ასეთი მდგომარე ანუ მართლა სამოყვარულოა ეს სამის თქმა მინდა მაგრამ ამან გადაიარდა ომმა ხო მოშალა ეს რაღაცა ეს აღარაფერი მე აღარ ყოფილა რო იქ მოდი შენ ახლა და ეს ბერიას დროის სტილია რა რო ბიჭემ იმიტომ რომ ესენი არის ყველაზე პოპულარული ხალხი რა ქალაქში ის ხოთაშორის გამოყვა ერთმა ქართველმა ფეხბურთელმა მითხრა ქუთაისელმა საწყალი აღარ არის ცოცხა დინამოში გადმოვიდა და ეს უკვე 70-იანი წლები ახლა მერეც ეს მერე უკვე ვისაც უნდა და ავტოინსპექტორობაში გადაისარტა რა კაი დანამდებობაში რა იმიტომ რომ MVD იყო უკვე აღარ იყო ეს კაგების გუნდი კი აღარ იყო ეს ხო გაიყო მერე და მთელი ამბავი ამან ძალიან უშველა მე მგონი ამ ბიჭებს საერთოდ იმაში
ხოდა დინამოში გადმოიყვანეს ეს ძალიან ცნობილი ფეხბურთელი იყო მაგაცებო ქუთაისებმა მითხრა მაგაცებო ჩასული ვიღავი რაზე გადადი მაძაღლების გუნდში ასე ეს არის მიხვდი აი კვალია რაღაცა იმის იქედან და მე ისა თვარ თვითონს ფეხბურთელები მერე ხო სხვანაირად იყო კომუნისტებს ეს კაი დასაქმება ჰქონდათ იმის მერე თუ რაღაცა არ მოხდებოდა და ისა თუ რა 40-ში კაი დასაქმები ნაკლებად იყო რა ქვია აი საუცხო ფეხბურთელი იყო დინამოში აი ზუსტად ბაზა მოუსწრო ერთად ითამაშეს 5-6 ვიქტორ პანი უკავე მერე როგორც ამ თვითონს რუს ფეხბურთელების ბედი საერთოდ ისეთია ბაკოში იყო და მან თბილისელი იყო რა მარა გარდაიცვალა მე აი ესე სხვა და აი ბევრს ჰქონდა ეს რა ქვია თუ ვერ მოეწყობოდა კარგად და ნორმალურად რა ქვია და 50 წელს მე დინამოში რუსებს ძალიან ცოტანი თამაშობდნენ სანამ მე აგერო 80-იანამდე აღარ აღარყოფ რა უკვე 1-2 რო გამოსცენ ძიმა კუძინოები და ესე და ეს აი უფრო იყო ესეთ რაღაც გამოკვეთილი პოლიტიკა იყო ოსი და აფხაზი კი ბატონო და სხვა ну ert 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 майман курт майтамашებინა ну სხვა ძარიზე მარა ამ დროს ეს სრული ინტერნაციონალი ხა 30 წლების დინამო და ეს ძალიან ეხმეს მიშა ბერეჟნოვა ფრალოვი და ვინაღარი საერთოდ თბილისის დინამოს პირველი ქართული წვრილი აი ეს ჩემპიონატები როგორც და არის ანდრო ჟორდანი 45 წელს ლიმბეკის მერე რუსები არის და მერეც ეს მიიღებო თვისის დინამო ბეო ჩემპიონი რო გახდა იაკუშინმა დაიწყო სეზონი და რა გაჩაღები ყო ეს ესია მაგრამ ასეთ რაღაცა იმაში არის რა ქვია პირველი კაპიტანი მე რო საკმაოდ ძნელი იყო მაგრამ ეს ბერიობა მაინც მერე მორჩა ა ომის მერე 46 წელს საბჭოთა კავშირი გახდა ფიფას წევრი და უკვე დაიწყო ამა სიფთხილით ამა იქ რა ხდება ამა როგორ ესე საბჭოთა გუნდმა არ უნდა წააგოს ნაკრებმა და კლუბებმა სასურველი არ უნდა წაა განსაკუთრებით იუგოსლავიასთან რაც გაფუჭდა ურთიერთობა იუგოსლავიასთან არ უნდა წააგო არაფრით ხო ეს ამას დიდი ტრაგედიები მოყვა 1942 წელს ფეხბურთელებისთვის ამა ორიგინალური ფილმის ისტორია სინედუ დევე სტოკინა პერესადუ კი კვატინე Vale che per minuto Igre Luca che usa sintetici materiali con Nepoli che gracia e forse da faccio un po' di tutto ora una grande sotto al gol e non gira Vale che per minuto Igre Luca che usa sintetici materiali con Nepoli che gracia e forse da faccio un po' di tutto ora una grande sotto al gol e non gira Vale che per minuto Igre Luca che usa sintetici materiali con Nepoli che gracia e forse da faccio un po' di tutto ora una grande sotto al gol ხუნდა იყო აქ რაღა იქნებოდა ხო წარმოგიდგენი ახლა მაგრამ აქ იყო სიმკაცრე და უფრო დაჩაგრა რომ აბა საერთაშორისო თბილისის გუნდი ბაქოს გუნდი ეს მოსკოვის გუნდებზე იყო აქცენტი მთელი სტალინიზმი მოსკოვის გარეთა ქალაქის გუნდი ჩემპიონი არ გახდა მე გახდა კი ნუ ეს იყო ესეთი როგორც ეს ერთ ცნობილი ფრაზა არის თორემ რაღაცა მოხდა თბილისის დინამოს ჰქონდა შანსი და გადაათამაშებინეს ის შეიძლება სულ ვერ გამხდარიყო მაგრამ აი ეს იყო ესეთი რამე და მოგეთ ბაზა მოიყვანეს ჯარიდან და მაშინ ცნელი იყო ცნობილი მოღვაწე იყო ჩვენი ფეხბურთის 20-იანი წლებიდან ასერ გალბერერი და უცბად თბილისის დინამოს როგორც დღევანდელ ენაზე იტყვიან გაეჩითა პაესტკა კაუგონარი ამბავს სრულად და მანამდე არნახულით დინამოს უწევს საზღვარგარეთ გასვლა ამას მოგიყვებით მაგრამ სად და როგორ